მოგესალმებით. ჩვენც მოგესალმებით. და მიესალმებით ჩვენ. გამარჯობა. ჩვენი სტუმრები არიან თალბატონი ნინო მეგრელიძე, ფოტოგრაფი, მოდი ეს წარგადგენ. ფოტოგრაფი, რომელიც ყველაზე მაგრად იღებს კერძების ფოტოებს. და ბატონი ვახო ბაბუნაშვილი, მუსიკოსი, გურმანი, მზარეული და ასე შემდეგ, როგორ. როგორ გინდა. კეთილი. დიდი მადლობა რომ მოგზანდით. Sanam, ჩვენ დავიწყებთ საუბარს, შემოგვიერთდებიან, მანამდე გვითხარით. აი ფოტოგრაფისთვისაც, აკ ურბანისტისთვისაც ალბათ საინტერესო ექსპერიმენტს ვაკეთებთ ახლა, იმიტომ რომ ფენოვანი ცომისგან გადავწყვიტეთ პიცის გაკეთება, თანაც რაღაც იმ ინგრედიენტებით, რაც ვიპოვეთ მასზე. ისე მოხდა, რომ არ გამოუჩით ჩვენ საქმე. გავქნათ და გადავწყვიტეთ გავაკეთოთ ფენის ისტორია. გავაკეთოთ პიცა ფენოვანით. მე ფენოვანით გაკეთებული მაქვს ხომ ხშირად და მე ვთქვი, რომ ძალიან გემრიელი გამოდის. ეხლა რაც ჩვენ უცებ ვქენით, რომ ისევ სიზარმაცით ვიხემძღვანელეთ და აღარ დავაბლენდერეთ ტომატის სოუსი, მაყურებელს მოგჩვენ, რომ ცხელი არ წაუსვას, დაელოდოს, რომ გაცივდეს და ისე გადაუსვას, მაგრამ ჩვენ როგორც ყოველთვის ვაგვებთ წესებს. ხო, ამასობაში შევახსენოთ გავქენით. ავიღეთ კეტჩუპი, ავიღეთ თაფლი, ავიღეთ სოიო სოუსი, ორი კოვზი, 200 გრამი კეტჩუპი, 100 გრამი თაფლი. ეს ყველაფერი გადაუღიეთ, ცოტათი ჯინჯერი ჩავახეხეთ და ღორის ნეკნები გავქენით. ამოვავლეთ. ხო, ამოვავლეთ და შევინახეთ მაცივარში 1 საათი. ალბათ 10 წუთში გავა 1 საათი და მე იმას ესე უზამთ. ხო, აი გუმეთში გავაქანებს პირდაპირ, ხო. ამასობაში ჩვენი პიურეც იხარშება ქეთის გათლილი კარტოფილით და კიდე რა, რას ვაკეთებ კიდე? აა, ჩვენი დესერტი არის, ხო, კომში ავიღეთ, ტაფაზე უსახელურო. ეგეთ ტაფაზე შაქარი დავყავეთ ისე რომ ძირი დაფარე. ძირი დაფარეთ, დავდეთ კარაქი დაახლოებით 100 გრამი, მაგრამ დამოკიდებულია ტაფის სიდიდეზე. დავყარეთ კომში, ცეცხლზე, დავაკარამელიზეთ და შემდეგ ფენოვანი ცომი გადავაფარეთ ზემოდან და ისიც მაკას მოზელილი. ეგეც ეს, ხო? 180-200 გრადუსი, სადღაც 25-30 წამი. წამი კი არა და ეს აი მამნევ ხომ ელიკარა. 30 წუთი. ვალა. და საყარელია ჩენი აგლი ხარდის ჩენ სტუმრე. ჩვენი. დასი დაუკრა. ალე, თან აინტერესებს, ანუ როგორც ვიცი, გაიარე ფოტოგრაფიის კურსები, ნუ მათ შორის ფოტოგრაფი. და რატომ გადაწყვიტე, რომ აი ამ მიმართულებით გაგიგრძელებინე, ანუ წერე რომ ყველაზე მიმზიდველი ეს იყო ჩემთვის. რა არის ესეთი მიმზიდველი ამ? იცი რა არის, რაღაცა საჭიროება გამოიწვია ჩემ ცხოვრებაში ის, რომ ვთქვი, მიწევს ამის კეთება და რაღაცა დაერთო ის, რომ ფოტოგრაფია ვისწავლე და უბრალოდ რაღაცა თავიდან აი ესე ჩემ ნუ რაღაც დავალების სახე თუ რაღაცა რამდენიმე გადავიღე და მე მივხვდი, რომ ძალიან საინტერესოა. ახლა უკვე წელიწადნახევარი ამას ვაკეთებ და და იღებ ასე საკუთარ გაკეთებულ საჭმელს. ძირითადად საკუთარს. ნუ მაყურებელს რომ მითხრათ, ნინოც აქვს Facebook-ის ჯგუფი, ფოტოგრაფი. სადაც შეგძლიათ ნახოთ მისი გადაღებული ფოტოები თავისი რეცეპტებით და ასე შემდეგ. ძალიან საინტერესო ინფორმაცია. ასევე აქვს ძალიან საინტერესო ბლოგები. მე პირადად ნინო გავიცანი არა ფოტოგრაფი ამ გვერდიდან, არამედ მისი ბლოგები, სადაც ის წერს ლიტერატურიდან გამომდინარე საჭმელზე. ჯეკ კერუაკის ყველაზე ჰიპური ვაშლის ნამცხვარი. და აღწერს პრუსტის მადლენები. ხო, პრუსტი დაიწყა და ნუ ერთ-ერთი პირველი ბლოგი მგონი შეიძლება იყოს შოკოლადზე. შოკოლადი. როგორც მახსოვს. ცხელ შოკოლადზე შენ ცალკე ბლოგსაც ვეძებდი და ვერ აღმოჩნდა. არა, ცალკე არა. ცხელ შოკოლადის ბლოგზე შეგიძლიათ ნახოთ ნინოს შვენიერი ბლოგები. რაც შეეხება ვახოს. საინტერესო ადამიანი გავიცანი, მადლობა. ესე იცნობენ ხოლმე ჩვენ გადაცემაში სტუმრები ერთმანეთს და მე კარგი ადგილია ეტყობა. რაღაც ვახსოვ. ხო. ვახოს რაც შეეხება, ვახო წერს წიგნს, როგორც ვიცი, პოლონელ ფოტოგრაფებთან ერთად და მოგზაურობს საქართველოში ახალი
შეიძლება ითქვას რეცეპტის აღმოსაჩენად, არა, ტრადიციის გასაცნობად, რაც არის გარკვეულ კუთხეებში. მოდი უფრო. ხო, არც მაგითო. მოდი ასე თქვა. ხო, ეს წინ. მან ხშირად. ხშირად უბრალოდაც მოგზაურობ და უბრალოდაც კარგავ დროს ხშირად და სასიამოვნო პროცესია ესეც. კონკრეტულად ამოვნებდეს. Ხო, ის კარგია და უკვე აღარ ითვლება ეს როის კარგი. არ არის როის კარგი. ხო, ნუ გააჩნია ვისთვის. ვიყოს მე ბავშვობიდან მახსოვს, რომ როდესაც ვიწექი და ოცნებობდი, მეუბნებოდნენ დროს კარგავდა. და მაშინ რომ ბავშვები და ბევრს ოცნებობდეს. მოკლედ, რაც შეეხება ამ წიგნს, ეს არის, რა თქმა უნდა, პირველ რიგში კულინარიული წიგნი, მაგრამ ეს არის ავტორო წიგნი, ჩემი საკუთარი რეცეპტები. მოდი ესე ვთქვა, ეს არის თანამედროვე საქართველოს ტრადიციებზე დაყრდნობილი, ჩემი ხედვით, როგორ ხედავ მე საქართველოს და ქართველებს. ჩემ პოლონელ მეგობრებთან ერთად ეს წიგნი გამოვა პოლონეთში პირველად, მერე ალბათ იმედი მოგ საქართველოშიც, მერე ვნახოთ. ან ორენოვანი იქნება თუ არა? ერთენოვანი იქნება პოლონეთში, პირველი გამოცემა იქნება პოლონურ ენაზე. მერე უკვე ვნახოთ, რამდენად საინტერესო წიგნი გამოიქნება. ან კერძების გავლით წერ. ხო, ეს იქნება ესე ვთქვა. ხო, კულინარიული წიგნია ცალსახად, მაგრამ ამბები და ისტორიები ჩემი თვალით დანახული საქართველოს, ჩემი მეგობრების, პოლონელი მეგობრების, ჩვენ საერთო თვალით დანახული საქართველოს და რაღაც ბევრი საინტერესო ისტორია და ამბავი, რომელიც შემოიყო ცხოვრებაში. რა ეტაპზე ხართ ამჯერად? ახლა ვარ საინტერესო ეტაპზე. გვაქვს მეორე ეტაპი, ასე ვეძახით ჩვენ. პირველი ეტაპი იყო, როდესაც ჩამოვიდნენ აქ საქართველოში, ვიყავით მოგზაურობა, რაც ახსენე, ეს იყო ზაფხულში. ვიმოგზაურე ბევრი იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ კარგად შეგვეგზნო ის სურნელი ქართული, ქართულად შეკმაზული ამბების სურნელი შეგვეგზნო. ბატონო, გამათობდით ახლა, გამათობდით რა, ვატკენდით, ვაზუსტებდით, რომელია სწორი? შეკაზმვაც სწორი ყოფილა, როგორც გავიგე. არ ვიცი, მე არა ვარ კარგი ქართულ ენაში. ანუ შეკმაზულს ვეძახი მე. ისე ესეთი ტიპის წიგნი კარგად უნდა იყოს შეკაზმული თუ შეკმაზული, ალბათ რაღაცა ილუსტრაციებით, ფოტომასალით, აი ამ ხრივ ვინც რომ ჩემი ანუ ჩვენ თან ავტორები არიან პოლონელები, ორი პოლონელი ძალიან მაღალი დონის პროფესიონალი ფოტოგრაფი. და გამეგობრებ მერე და ძალიან დარწმუნებული ვარ საინტერესო ურთიერთობა გექნებათ მომავალშიც, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო ხალხია როგორც თავის პროფესიაში, ისე პიროვნულადაც. რადეკ პოლაკი და მაია კაშკური, ესენი არიან მაღალი დონის ფოტოგრაფები. რადეკ პოლაკი საქართველოში ჩემ გარშემო, ჩემო მეგობრებო, ბევრმა იცის, იმიტომ რომ დიდი ხანი 90-იანი წლებიდან დადის საქართველოს და კიდე შემდეგ თანამშრომლ და ანაბეჭში ერთად. კი, ხო, ჩემზე უკვე თიცნობს, მე შემიძლია ვთქვა, რომ ჩემზე უკვე თიცნობს ბევრ რაღაც მიმართულებას. და ძალიან უყვარს რადეკს საქართველოს და ქართველები. მე რაღაცა იმედი მქონდა, რომ მეორე მოქალაქეობას მიიღებდა ქართულს, არ ვიცი, ნახოთ, შეიძლება ოდესღაც ესეც მოხდეს. იმიტომ რომ თვითონ უნდა ძალიან და ეკუთვნის ნამდვილად. რაც შეეხება მაიას, მაია კაშკურს, ეს ძალიან მაღალი დონის ფოტოგრაფია, ძალიან ბევრ საერთაშორისო კონკურსში აქვს გამარჯვებული, მართლა ძალიან მაღალი დონის პროფესიონალია და მაიას დიდი გამოცდილება აქვს ფოტოშორის ფუტ ფოტოგრაფიაში და საინტერესო იქნება. რაღაც რაღაც ტიპ რამდენიმე ფოტო გადაღებული გვაქვს. ალბათ იქიდან 6 დარჩება. წიგნი იქნება სადღაც 50-60 რეცეპტს და ამბავს შეიცავს წიგნი, დაახლოებით 100 გვერდიანი, იმისთვის რომ რაღაც მსგავსებისთვის და იოლად რო აღწერო რას თან მსგავსი იქნება ეს წიგნი, ყველაზე ახლოს ალბათ ჯეიმი ოლივერის ჩემი იტალია. ასეთი წიგნი აქვს ჯეიმის და ნინოს აქვს ასევე ძალიან კარგი ბლოგი ოლივერზე. ნინო მოიმარჯო ფოტოაპარატით. ხო, მინდა რომ რაღაცები გადავიღო, თუ შეიძლება სურვილიც ექნება. თუ შეიძლება, მინდოდა რომ პიქსის გადაღება მომეს. ნინო ხვიზებს მე რა უნდა? კი, რა შეიძლება რომ ჩვენი ჩემი როლი რა გაგოდის. მაინ აი ერთი რეცეპტი. არა, მოდი მაშინ როდესაც გამოცხობა მე. როდესაც გამოცხობა. ხო. ოკეი.
ან რაღაცა პროცესში კიდე რა არის. ეს დეკორატიული სიტყვაა. აი არა, მოიგე ტექსტს რომელი. მადმაზელები გამიჩნევენ ადკა. აბა, აბა, აბა. აი ეს ხო? უკაცრავა. მადლობა. და ნინო ხო არ მეშნას? არა, მა. ნინო. არ არის ხარ ნამდვილად. ნატურალური ჩვენია, როგორც ამბობენ. საოცარი სურნელი აქვს ჩვენს ყავა ნინო. კომშს. მეორე ესეთი რა ხდება რა არის უბრალოდ? დახმარება ხო არ გინდა? შეგირდის ყველა დაბალი დონის დახმარება. აი ვაკუტრებთ რა გენდერულ სტერეოტიპებს, იმიტომ რომ მე მოვდივარ სტუმრებთან ერთად ესე ფეხი ფეხზე გადადებული მომეცი, ნუ ეს წინ საფარი. მიგოგდებიათ იმედი ჭიქია, გასასწია. ეს უცვალოდ. თეშს, ხო. ჰალო, სანდა ვაკ. გამოცხა ჩვენი მორჩა. ტარტი. მე რობერტობოდი სამწარეო. მაგრამ ესეთი უცნო არის, ხო? და აი ეს მოუვიდა. ხო, დაეცვა. რეალურად ხარობაში სტერეოტიპი მეკითხა და დები. ეს მან დავგავარვარ. და გოგოს უმები ყავდა დაეცვა სტახტი. ხო და მე გადააფარა ზომი, ამოატრიალა და გამოუვიდა ერთი წამი. ცოტა მაქსი არ მომივიდეს. თორე ძალიან მეწყინება. ოჰო. ხო, მე ეს და ფრილა უნა აი მე საოცრება ექსი წავით ეს რა ხო ვახო ისე მსგავსი რაღაც არ ვიცი აღარ შეიძლება გაკეთებია რა ან შენებური ვერსია გეკნება ამ ყველაფრის ხო მე უბრალოდ ჩემებური ვერსიას მე ერთი ძალიან დიდი მინუსი მაქვს შეიძლება შემოვიდა მე არ მეყვასო ჩემთან სამზარეულო შემოდიან კი მაგრამ ეს დემოკრატია შეიძლება ყველაფერი კარგად იქნება. ცოტათი მოგვეწვა, მაგრამ ეს ნაკლებად არის. მაგრამ მიყვარს რაღაცა იქ ცოტა მომწვარი რო არის ხოლმე, უფრო გემრიელია. ალბათ ნინოს ხელოვნება იმისია, რომ ის ნაკლი დამალოს, რაც აქვს. ხო, და ახლო კადრიდან ისეთი ლამაზი სურათები გამოდის ხოლმე, რა, როცა აი გოდიტდება ისინი, ძალიან ძალიან კაი სურათები. ვახო, მოდი შენებური ვერსია გითხარი. მე აი კულინარიის ფოტოგრაფიაზე ორ სიტყვას ვიტყვი, ხო, ვეთანხმები ირაკლის ეს ახლო კადრიდან და შენს გეთანხმები ერთ რაღაც თვალსაზრისით რომ ნინო მინუსებს მალავს, ალო. ეროტიკაა ეს ჩემთვის. არა? ირაკლი. ეროტიკა ყველაფერი არის ჩემთვის, ხო? აი ფოტოგრაფია ალბათ ყველაზე ახლოს არის აი ეროტიულ ფოტოგრაფიასთან ჩემთვის, რა. თვითონ პროცესიც მზადების? აჰა. და მე ზედმეტად ინტიმური. მე გასინჯვის ეგეც. და მე რე გავაგძელოთ კიდე. მოკლედ დღეს გადაცემის ბოლოს გონი ორგაზმი გვექნება. ხო, ამას უკვე ეგოპე სექსია, ეროტიკა აღარა. ხო. ვამ. ნინო, რა მაინტერესებს? ანუ, ხოლოდ იცი რა თქვა, შენი ჩრდილი ახლა ხდება ამ არც ამიტომ არ არის ხავს. კითხე, აბა. ანუ, პროცესაც იღებ ზან კერძის საბოლოო სახეს ვნახავთ თუ მხოლოდ საბოლოო სახეს. ნუ ფოტოგრაფიც ძირითადად ხო, საბოლოო, იმიტომ რომ ახლა როდესაც მე ვაკეთებ, რთულია რაღაც პროცესში, ადგე, ხელი დაიბანო, გადაიყო და ძირითადად დასრულებული. ხო, და აი პროცესი როგორ არის? ხო, სამზარეულოს შენ თუ ნაკეთებ? ხო, მე თვითონ უნდა ვიყო მაგ, არა, წინსაფარი არ მიყვარს ფოტო. საბოლოოდ დღეს ეს ფილებთან და ჩაკრებთან და ხო, და ნუ უნდა ვიყო სახში მარტო. მუზა ფოტოაპარატ. მუზა რომ მეწვიოს რაღაცა გავაკეთო, უნდა ვიყო მარტო. სასურველია კარგი მუსიკა. კარგი სამზარეულო. კარგი სამზარეულო აუცილებლად. და ხეს საგამი გიშლიდეთ, ერთადერთი წინი ჭდეს. ნუ საუბრისთვის. არა, ეგეც ზედმეტია ჩემთვის. გონი დაუბრუნდეთ ადგილს, მე გენდერულ სტერეოტიპ დარღვეულ წინსაფრით დავიწყე. თორე ირაკლი უკვე ისე გვიყურებდა ეგ ისე აგრესიულად. ერთად გადავიღებ და ერთ. კი. შევეჭერი. ვახო. მიხდება მგონი ეს. ციტელი. აჰა. ყველა სტუმერს ვეკითხებით ხოლმე და მოდი არ დავარღოთ ამ კონკრეტულ ტრადიციას, რომ მაინც აი რას წარმოადგენს კულინარია თქვენთვის. ანუ და მოვიშველიებთ ხოლმე იმ ფრაზას, სადაც არის ნათქვამი, რომ რასაც ჭამ, მითხარი რას ჭამ და გეტყვი ვინ ხარ შენ. რომელიც ერთ-ერთმა რანგმა მე-17 საუკუნის
მოღვაწემ ერთ-ერთ ტრაქტატში, რომელსაც ჰქვია თუ ვორცდები გემოს ანატომია და წერა ეს ფრაზა. Და რომელიც იყო ასევე მუსიკოსი, მოსამართლე, ჯალათი, ფანტასტიკური. ხოდა თქვენ რას ფიქრობთ აი ამასთან დაკავშირებით? ზოგადად აი როდის გაიგეთ, რომ აი ამის მნიშვნელობა კულინარიის? Nino ალბათ. Мара, მე კულინარია როგორც აღმოჩენები, აი თქვენ მე პირადად 90-იან წლებში აღმოაჩინე, რომ რაღაც ამ მიმართულებით ინტერესი მაქვს, იმიტომ რომ აი მორტალი სიმშილი რო იყო, არ ვიცი, ალბათ. 90-იანებში ფოტო არ გახსოვთ. კარგია. ჩვენ თქვენზე ახალგაზრდები ვიყავით მაშინ და რაღაც საერთოდ არაფერი ვარ იყო, მეგობრები ერთი სახლი ქონდა იქ ვიკრიბებოდით ხოლმე. და რაღაც პურს და ხახვს რო ვამუშავებით თერმულად, მაშინ ასე არ ვეძახდით, ჭმავდით თუ ამობით. სხვადასხვა ტიპის დამუშავებით მივხვდი, რომ შეიძლება არა ერთი ტიპის თერმული დამუშავებით მიიღო რაღაც, არამედ სხვადასხვა ტიპის დამუშავებით ერთ და იმავე პროდუქტებით შეიძლება სხვადასხვა რაღაცა გემოს და ხაჭაპურის ის ვერსია გახსოვთ 90-იანებიდან მარილ წყალში ამ კი მახსოვს ბევრი ყველა ვერსია მახსოვს ეგ პერიოდი სხვადასხვა მიუხედავთ იმისა რომ ძალიან ძიმე იყო კრეატიული პროცესი იყო ნამცხარი სიგუა ხო ნამცხარი სიგუა და ჰაერიდან მოტანილი რაღაცები და ისეთ საინტერესო რაღაცები ხდებოდა ეს შეუძლებელია რაღაც კულინარიული ტრადიციების არქონის გარეშე ასეთ კრეატიული ძებნები შეუძლებელია. ანუ რეალურად ეს შეკითხვა იმიტომ ისმება ხოლმე, იქითკენ მიყვავს საქმე რომ რეალურად გვინდა ვთქვა, აი ირაკლიც სულ ამბობს რომ თავი არის იმპროვიზაცია. ირაკლი მაგ საოცარი რომ აი კულინარია არის რეალურად შემოქმედება. ხელოვნება. ხელოვნება. და აი ირაკლი მე მგონი ახლა უბრალოდ ეგ გააკეთა ალექსი. ეს არის ნებისმიერი თემა. ძალიან საინტერესო რაღაცა საკეთებს და მოდი ვკითხოთ რა ქნა. გავქენი და ის შენი პიცის რაღაცა რომ არჩენი ჩავაყარე პიურეში, ყველი ჩავაყარე. ცოტა აჯიკა ვქენი. ეხლა ცოტა მგვალი ლამაზი ფორმები რომ მქონდეს. პიურეს კატლეტებს აკეთებ ხა? აგან და პიურეს კატლეტიც ვერ გეტყვი. ხო, რაღაცებს ვაკეთებ, არ ვიცი ჯერ რა. ისე კარტოფილში აურია, ყველაფერი რაც ვქენი. აი ეგ მიყვარს, სახელი როცა არა აქვს. გეც რა არ ვიცი. კარგია. მეც მაგ მიმართულებს. თუმცა სახელის მოფიქრება ისეა. ხო, ეგეც აიქია ერთგვარი. ორბენალი პამიდორი. ხო. გარეცხე კაცო. ციხელი ვაჟი გაგდა. აგა, აკეთე. აგა დააგდო გარეცხე. მოდი, მეუბრუნდეთ კულინარიის თემას ლიტერატურაში. ანუ ქართულ ლიტერატურაში თუ გახსენდებათ აი ესე გემრიელად აღწერილი პასაჟები. გარდა თქვა კაცი ადამიანისა. არის დიდი ნაწილი. მე ერთი რაღაც ანეკდოტივით არის თუ ნამდვილი ამბავი არ ვიცით ეს მახსენდება. ნონეშვილზე თუ ვისზე არის რომ ცივჭადს ჭამდაო მთელი ბავშვობაო ცივჭადზე არისო გაზრილიო კი მაგრამ ის ჭადიო რომ ცხვებოდა ცხელი ხო იყო მგონი რომელი არ ვიცი ნონი რომელღაც გურულზე იქნება ხო და დამახსო ხო რა სხვა ხო აი რატო მკითხე ეს? მინდა რომ ერთი რეცეპტი, რომელიც ერთ კონკრეტულ ისტორიას უკავშირდება, ანუ რა პრინციპითაა აგებული ციგნი? იმ ადგილმანეთ. ანუ ისტორიებს ყვებიო რეცეპტებით, ხო აი მაგალითად რომ მოგვიყვანოთ. რეცეპტებზე არა, ალბათ უფრო მიზანი თუ მივახციეთ ამას, კარგი იქნება. მიზანი არის მდგომარეობ შემდეგში, რომ ეს არ იყოს უბრალოდ მშრალად კულინარიული, მაგრამ холод рецептები არ იყოს უბრალოდ ესე. არამედ ამ რეცეპტს კონდეს თავისი ყველა რეცეპტს ამბავი აქვს თავისი. ყველა კერძს თავისი ამბავი აქვს საერთოდ სოფლიოში ხო? რაც კი აქამდე გამოგონილა. შესაბამისად იმ კერძებს რომლებსაც მე შევთავაზებ და უშვით ამ წიგნში ხო? იმათაც თავისი ამბები აქვს. რაღაცნაირად ელინკებიან ერთმანეთს. არ ვიცი მაგალითად ეხა ძალიან ისე სპონტანურად ყვები, მაგალითად აუცილებლად მინდა შევიტანო ჩოლებრივი ტოლმა. ოღონდ იმ განსხვავებით რომ მე მახსოვს ბებია ჩემისგან ეს ტოლმა, ბებია მეორე დღეს მიწვავდა ამ ტოლმას ნამდვილ კარაკში. ეს მახსოვს, აი ეს გემო მახსოვს ბავშვობიდან.
სხვათა შორის შენიც ვიზებს საუბრობ ბებიაჩემზე. არა, ბებიაჩემზე საუბრობ. შენი მეზობელი ვინც იყო? ხო, და მე მინდოდა მახსედებოდა სულ დღეს ხა რომ მოხვედი და რომ დაგინახე რომ სკოლიდან როდესაც დედასახლში არ ხდებოდა ხოლმე გამოტონე ალას რომ უნდა გავდი ხოლმე საერთოდ და შევდიოდი და ძალიან გემრიელი რაღაცებით მიმასწრებდა და ძალიან კარგი ხელი ქონდა ხო ორივე ბებიას და აი ეს მახსოვს ეს ტოლმა ჩეულებრივი ტოლმა სიტყვაზე კომპოსტოს ფოთოლში ხორცის ტოლმა მაგრამ მეორე დღის ცივი ტოლმა როცა იწვება ნამდვილ კარაქში, ამას განსაკუთრებული გემო აქვს და ეს არის ჩემთვის იმ ტოლმის გემო. აი ეს რეცეპტი შემაგ, ნუ იქ რაღაც დარიჩინი ემატებოდა რაღაცები კიდე ტარხუნა. ეს რეცეპტი შემაქვს ბებიის რაღაც ბებიის ცხოვრებიდან რაღაც საინტერესო ამბავთან ერთად და აი ამ პრინციპით მინდა ავაწყო რა. ამბავს მოუყვები და მე ვამთავრებ ამ ამბავს რეცეპტით. რომელიც კავშირში ამბავთან ან იმ ადამიანთან ვიზეც ყვები და ასე შემდეგ. ნუ ყველა რეცეპტს ალბათ არ ექნება ეს მოგონილი ისტორიებიც იქნება ამბებიც და ლეგენდებით მოგონილი ჩემს მიერ და ახლა რეკლამისტროა. რა ვერთობით, როგორც უნდა გაერთო ყველა ხელოვნება. და როცა დაუბრუნდებით, მოდი ცით ვისაუბროთ იმაზე თუ ბოლო კერძი. რაც შექმენით, აი ირაკლით მოგვიყვება თავის ბოლო კერძის შესახებ. რომელი ბოლოსია, ბა? საიდან ბოლო? ოკეი. კეთილი რეკლამა და ძალიან მალე დაუბრუნდებით ახალი კერძებით. მოკლედ ახალი კერძები, ბოლო კერძები, ცხელ-ცხელი კერძები, რაც აღმოჩინეთ, რაც მოიგონეთ, რაც გააკეთეთ. მოდი მგონი ირაკლი თვითონ დავიწყოთ. ირაკლი, აი თუნდაც ბოლო რა გააკეთე. ბოლო პიცაში დამავიწყდა და ლოვი. და გამოვიღე, უკან დაუმატეთ ლოვი და ისევ გაუკანეთ ღუმელში. შევაქდეთ ღუმელში. ხო. მე პიურე გავაკეთეთ, ჩავამატეთ შიგნით პიცის სოუსი რომ მომიმზადა. არაჩვეულებრივი ჩვეულებრივი ის ჩავამატე, აჯიკა ჩავამატე მწვანე, ჩერის პომიდორი ესე დავჭერე ჩავყარე. იმას კუკუმას ვეძებდი, კუკუმა არ ამქონია, კუკუმა აძლევს კაი ყვითელ ფერს, მაგრამ დევი ის არის, სუნელი ესეთი. რა ქვია? ასო ბგერა რუს კაკაც ვერ გამოხარ. ესეთი მომათქმევინო ხომ სადაც ესენა კურკუმა. ვარა. ო, არ გამიგი არასოდეს გამიშვირი და დავინტერესე. მე ყველი მოვაყარეთ იმეგული და ისიც ღუმელში. ახლა ღუმელში ჩვენთან არის სამი რამ. გვაქვს პიცა, გვაქვს ჩვენი დამარინადებული ნეკნები, კეჩუპთან და თაფთან ერთად და სოიო სოუსთან ერთად და გვაქვს კარტოფილის პიურე. პიურე, ხო. რომელიც აღარ არის კარტოფილის პიურე, რაღაცა შეიძლება სურნელი ხო არ ერევა და იმის უცვლის გემოს და არომატს. პიურეს? არა, სამივე. ხო, ამიტომ გავქენით. ამ ღუმელს აქვს ისე იგნორი. ხო, ჩაი ხება ხოლმე. ვენტილატორი და გამოაქვს სუნები და მოკლედ ყველა კარგად იქნება. მე ასე ვფიქრობ. ამასობაში ჩემი ტაკტატენიც ესე მოვჭერილ ამასაც. მე მგონია ჩვენ სტუმრებს უკვე შეგვიძლია შევთავაზოთ, არა? არა, ჯერ არა. არა. მაგას უხდება ტაკტატენი არის ცოტა მძიმე საჭმელი და ამას უხდება ნაყინი ძალიან, ან ინგლისური კრემი, ინგლისური კრემი გაკეთებული გვაქვს. და ევარა. აი მე მგონი ნინო შეუძლია უკვე გადაიღოს, არა ეს კადრი? მაშინ ნაყინი მომეცი. ჩემი ბოლო კერძი და ესეთ ბოლო აღმოჩენა იყო ის რა, ეს მიკროტალღური ღუმელი ყოველას გვაქვს სახლში. მე ნუ ხმარობ ძირითადად საჭმლის გასაცხელებლად, იმიტომ რომ ეს რაღაც ერთი ორჯერ გავაკეთე კერძი და არ მომეწონა და ეს რაღაც ბლოგები ინტერნეტში ამ ბოლო დროს ძალიან აჭრელებულია მაგ кейკი, ესეთი ჭიქის კექსი. და ვიფიქრე რომ ცდი გავაკეთებ, იმიტომ რომ არის უმარტივესი, ძალიან ცოტა ინგრედიენტი ჭირდება და კეთდება 2 წუთში, ზუსტად 2 წუთში. ამას ვერ ვიჯერებ, როგორ შეიძლება კექსი გამოცხოს 2 წუთში. და ნუ ეს არის ნუ მიკროტალღების ახლა ღუმელში 2 წუთში რა თქმა უნდა ვერ გამოცხება. ანუ რა არის ახლა ეს ჭიქაში, ძალიან ეგოისტური
თუ მარტო საკუთარი თავისთვის იკეთებ ერთ ეს ერთ ჭიქაში უნდა აურიო ერთმანეთში სამი კოვზი ფქვილი, სამი კოვზი შაქარი, სუფრის კოვზი. ჩანგლით აკეთებ ამას ყველაფერს, ორი სუფრის კოვზი კაკაო, უშაქრო ჩვეულებრივ კაკაო, ერთი მეოთხედი ჩაის კოვზი ქთომის გამაფხვიერებელი, ამას ესე კარგად აურევ. ჩაასხავ ორ სუფრის კოვს რძეს, ორ სუფრის კოვს ზეთს და ერთ კვერცხს და აი უბრალოდ ჩანგლით აი როგორც კი გაიხსნება შეტყვეთ მორევას. შედგამ მიკროტალღურ ღუმელში ყველაზე მაღალ სიმძლავრეზე. ორი წუთით ზუსტად, აი უთითებ ესე ორ წუთს. და გამოგაქვს კექსი, აი ჩვეულებრივი. ჩვენ ყავას დილას რო იმედია შეგიძლია ესეც ხო, სანამ ყავა ადუღდება, ესეც კექსი მჟავაა. შეგიძლია ეს ნომერი კონდეს ილუზიონი. მე ორ წუთში ვაკეთებ კექსი. ხო, ეს იმდენად ჩვენთვისაც იმდენად გამაოგნებელი იყო და Facebook-საც რო დავდე ეს რეცეპტი და ეს დიდი გამოხმაურება მოყვა. იმ დღესვე გააკეთა ხალხმა და ძალიან მოეწონა და იქნებ კიდე რაღაც ესეთი გასავსი რეცეპტები უცებ და ორ წუთიანი ვახო. ბოლო კერძი. ან ბოლო ალბომი, რა ვიცი, რომელიც გაგიწერეთ. ბოლო ალბომი აი ეს. შემოქმედებაში აური. 7 თვის წინ დავდეთ SoundCloud-ზე. Self Eject System ქვია ალბომს. ეს კარგია. ბოლო კერძი. ნა ვერ მახსოვს, როდის გავაგუშინ თუ. ამიტომ მოდი ალბომი გავაგწელო, თანო შენს მუსიკალურ შემოქმედებას. ვიმღერო. კერძის გაკეთების დროს რა მუსიკას უსმენ? არ უსმენ, არა, ესეთი არ მაქვს. არაფერი სპეციალური და სპეციფიური გარემო არ მჭირდება საუნდის თვალსაზრისით. ხო შეიძლება რომ რაღაც კერც უხდებოდეს თქო კლასიკური მუსიკა. არა, უბრალოდ კერც არა, უბრალოდ ალბათ განწყობა შენსაც როცა ამზადებ, რა შენ როგორ ხასიათზე გინდა იყო და როგორ ენერგიაზე. რამდენი რეცეპტი შევადა ახლობებს ჩვენ ციკლში? 50 60. და რატო გკითხეთ რომ ნინო ქართულ სამზარეულოს როცა ეხება, საქმე ქართველები ნაკლებ ყურადღებას აქცევენ თქვათ კერძის ვიზუალურ მხარეს. ანუ შენთვის როგორც ამ სფეროს ფოტოგრაფისტვის რამდენად საინტერესოა ქართული სამზარეულო? მე სხვათა შორის იშვიათად ვიღებ ქართულ კერძებს, იმიტომ რომ მაინც რაღაც მე მგონი ძალიან ფოტოგენური არა. არ გეთანხმები? იშვიათად. რაღაც კომპოზიცია სუფრა. მოდი აი გებჟალია გაიხსენე, გებჟალია გაიხსენე, გაიხსენე ესეთ კოდ. აი უცებ აგიხსენე, გაიხსენე ესეთ პატარა ჯამი, რომელშიც არის კამეჩის მაწონე, ცოტა გათხელებული, რომელსაც ოდნავ გადაკრავს მწვანე ფერი პიტნისგან. და ამ მომწვანო თეთრ რაღაცა ზღვაში თუ ტბაში ტივტივებს ორი ან სამი პრიალა ბურთი. რომელსაც რო გაჭრი შიგნით. იცი ეროტიკის კიდკან თავი. შიგნით მწვანე პიტნის კონა აქვს ჩახვეული და ეს რო გაჭრი შიგნით ეს მწვანე პიტნის კონა გადმოიღება. ხო, მაგრამ უნდა გაგიკეთოს. მე მაგაზე როგორ გავაკეთე ფერასთან. ნინო პირველად ეროტიკა დახატა მალევიჩი შავი კვადრატი, ანუ კარტოფილი დაეწვა როგორც. ან თუნდაც ღომი, რომელიც იწელება 80 სანტიმეტრზე, მეტრზე, ესე და ლეილარჯი ბოდიში. და ისე ეს თვითონ ჭურჭელის რალამაზი გვაქვს, არის ეს თიხის, რომელიც შეიძლება ძალიან კარგად გაათამაშოს. ხო, მე მგონი თვალია, მე გეთანხმები შენ რომ ქართულის კერძები ლამაზებებ, თავი რა თვალით შეხედავ. ხო, არა, თვალი ნებისმიერი ჰიროსმანის ნახატი, ხო, იქ ისეთი ლამაზი ნატურმორტებია. დადო ეხა ბაჟი, აი სუსუ ცალკე ფიალაში. რა? ну რაღაც ფერი. ულამაზესი ფერი. მაგას უნდა გასხა მე რა ეს არ აქვს. ნიფსი ზეთი და უკვე ბაჟერა ულამაზესის და ნახავს 2 ლიტრა. ნიფსი ზეთი რო ჩავარდება და ის შეფს რომ იცემს მაგ კადრი უნდა დაიწერო. მაგას ირაკლი ისეთი ფოტო აპარატი ჭირდება რომ. მაგრამ ისა მე ვფიქრო ქართული სუფრა ლამაზ აი დეკორაციებზე რო არ მიდიანო ხან ვახსენე. ალბათ იმიტომ რომ ქართული სუფრა რო გატენილია და გატენილი იყო ისინი უკვე ამ ნაიქსახეობით გამოდის თავისებური დეკორაცია რა. თუნდაც ქართული მრავალ სართულიანი სუფრა. გაჩნია რა რა კურსით გადაიღებ. ესე რომ ზიხარ ქელეხში და ბევრი სართული როდეს ეს დაგრუზული ხალხი როდეს უკვე ეს არის მაგას. წარმოიდგინე სუფთ ფოტოგრაფის თვალით გეუბნები.
წარმოიდგინე რაკურსი ფოკუსი წინ და ეს მრავალი სართული ეს თეფში და ნიკიდან რაღაცა რო არის გამო ქათმის ფეხი როა განმოყოფილი და კიდე ნიბზიანი მატლოვანია წარმოიდგინე მოკბეჩილი ქათმის ფეხი რო ხა მოკბეჩილი საერთოდ ეს უცეთოდ უკვე ის უფრო უკვე არეულობა შევთავდეთ Tohle je to, co mě kde vůbec kartu zpravdě zajímá. Tohle je to, co mě kde vůbec kartu zpravdě zajímá. Tohle je to, co mě kde vůbec kartu zpravdě zajímá. Tohle je to, co mě kde vůbec kartu zpravdě zajímá. Tohle je to, co mě kde vůbec kartu zpravdě zajímá. Tohle je to, co mě kde vůbec kartu zpravdě zajímá. Tohle je to, co mě kde vůbec kartu zpravdě თუმცა ხო შეიძლება რაკერძების გვაქვს იმის ვიზუალურ მხარეზეც ვიმუშაოთ. მაგალითად ერთ-ერთი ქართველი მზარეულია, რომელიც მუშაობს ესპანეთში და კანში ვიყავი ჩასული და Facebook-ზე დადო სამი ხინკალი, ისე იყო გაფორმებული რაღაც ბალახი რტო და სამი ხინკალი. ხო შეიძლება კი არა, მე მგონი ეგ არის აი ირაკლი დაგვეთანხმება ალბათ. ეგ არის ის რაც დღეს აუცილებელია ქართული კულინარიისთვის, იმიტომ რომ ქართული კულინარია, ქართული სამზარეულო ისევე როგორც სხვა ხელოვნება, ხელოვნების დარგი და სხვა ქვეყნებშიც ყოველთვის ვითარდებოდა, იმიტომ რომ სულ მაგას ვამბობ, საცივი არ ჩამოვარდნილათ ციდან და მართლა ღმერთი ეტვერებიან კი არ ჩამოვიდა საცივი ქვაბით კი არ მოიტან, ის საცივი განვითარდა. ის საცივი საიდანღაც მოვიდა, მეთოდები შეიცვალა, რაღაცები დაემატა, რაღაცა გამოაკვდა და მე დარჩა ამ სახით. ალბათ აღმოსავლეთიდან არის მოსული. ინდურ სამზარეულოში არის თუ არ ვწდები დაახლოებით იგივე ანა. ხო, ინდურში მოგზაურობა და სხვა ქვეყნებში არის. ხო, კერძების მოგზაურობა, ისტორია, ამბები, ხო? არსებობს ცალსახად ქართული კერძები. რომელიც არის რომელიც ზარდება ცალსახად ქართული პროდუქტისგან. ნუ არსებობს ასე ლობიო არ არის ქართული პროდუქტი, ესე რომ ვთქვა, ხო? ღომი. პრინციპში არის ღომი, მაგრამ მაგრამ ღომი ხო ყველას აქვს ყველაფერი, უბრალოდ მომზადების წესი არის სხვადასხვა. ზოგს თან მეტად განვითარებული, ზოგ აღმოაჩინა გარნირი, სხვა რამე ამასთან გემრიელი და ასე შემდეგ. მაგრამ განვითარება გვჭირდება, იმიტომ ჩაბოდიში ჩვენ ვართ გაჩერებულები. კარგახანია გაყინულები ვართ. კარგახანია გაყინული, ეს ჩვენი ბრალია, კიდე სხვა რაღაც რუსეთის ბრალია, ჩვენი ჩაკეტილობის ბრალია, ბევრი რამის ბრალია. არ შეიძლება საბჭოთა კავშირმა გააჩერა, მე მგონია. არამარტო საბჭოთა კავშირმა, არამარტო საბჭოთა კავშირმა. ჩვენ გვითხრეს ეს ჩემი აზრია და არა მარტო ჩემი ვიღაც ჩემთან მოაზრებისაც რომ გითხრეს რომ ეს კულინარია ფოლკლორი ყველაფერი არის კარგი ძალიან გენიალური ოღონდ შეინახეთ ეს კარადაში მუზეუმის სამუზეუმო ექსპონატი და ხა მოდით კატლეტზე გადავიდეთ და ბორზე მთელი ეს დიდი ქვეყანა ან რაღაც სხვა რაღაცას მაგრამ განვითარება არის აუცილებელი აუცილებელი არ შეიძლება ხინკალი არსებობს, ხინკალი არის ასეთი, ეს ფრაზა კლავს ყველაფერს, იმიტომ რომ ხინკალი ბევრნაირია, მთაშიც ბევრნაირია ხინკალი. ეს თბილისში გაჩერდა ხინკალი და ჩამოყალიბდა აი ამ ტიპად, რაც გვაქვს ჩვენ ახლა ხორცის და ესეთი. თეკუნა როდის ყავდა, რომელიც ამბობდა, რომ თავდაპირველად ხინკალი იყო, რომ თეკუნა არის ერთ-ერთი ყველაზე გონება გახსნილი მზარეული საქართველოში და უნდა გაუფრთხილდეთ. და ირაკლისთან ერთად. ბოდიში რა ამბობდი? ან ნახევარმთვარის ფორმის იყო თავდაპირველად ხინკალი და შემდეგ ეს ბორჯღალოს ფორმა უკვე შემდეგ მიიცავდა. დამატებული აქვს, რა ქვია, სუფრა, ანუ ქართული თანამედროვე კერძები. სუფრანოვა. და სწორედ იქ აკეთებს აი ამ თავდაპირველი სახეთან ხინკალს და ასწავლის გაკეთებას. და არა მარტო, ანუ მუშაობს სწორედ აი ამ განვითარებაზე და გონი თანდათან ეხლა შემოდის ეს ტენდენცია, რომ უნდა ვიმუშაოთ, უნდა დავხვეწოთ ქართული კულინარია. ალბათ ამას რესტორნების გაჩენაც უწყობს ხელს, თუნდაც ფრანგული კულინარია სწორედ მე მგონია და ნუ რაც წამიკითხავს. სწორედ რესტორნების ერთმანეთთან კონკურენციამ შეუწყო ხელი იმას, რომ ჩვენ ვიცნობთ ფრანგულ სამზარეულოს ისეც, როგორც მადლობა ფრანგულ რევოლუციას, რომ ეს მოხდა. ახო ისე ახლა ანალიზსაც აკეთებდი, ნუ საოცარი იყო, ძალიან საინტერესო იყო, მართლა ეს ყველაფერი ციგნში შევა, ვთქვათ შევა. ნუ მე შევეცდები, რომ ეს უფრო დაალაგებულად გადმოვცე, ასე ვთქვათ. ახო გონი გინდოდა რაღაც რესტორნის კაფის გაკეთება. ხო, არა ერთხელ მქონ ეს სურვილი დღესაც მაქვს ფინანსები არ აქვს.
მე მაინც ახლა როცა ირაკლი აქ მე ვერ ვიტყვი რომ კულინარი ვარ ესე ხმამაღლა თუმცა რაღაცები მაინტერესებს და ჩემი კულინარიული მიმართულება მზარეულობაში და როგორი მენიუ იქნებოდა შენ რესტორანში მე უფრო სახალხო მზარეული ვარ ასე ვთქვათ არა მაქვს განათლება პროფესიონალური ცოდნა ესეთ რაღაც ლამაზ და მოხდენელ ტიპებს შეიძლება ვერ ვაკეთებ როგორც ირაკლიმ შემოგთავაზა მაგრამ უფრო მოკლედ მედიტერიანული სამზარეულო არის ჩემი ინტერესი და სახალხო ანუ მარტივი მინიმალისტური პრინციპში ვახო თითქოს შემთხვევაში ქართული სამზარეულო რაღაცით შინაარსით გავს ჩემსას ჩემ მე უფრო მაგისკენ ვიყავ ისე ჩვენს გადაცემას ხოთ შეიძლება არაერთხელ გაჟღერდა ის ირაკლი მე მგონი შენ სახსენე რომ ესე იგი ჩვენ არ გვაქვს თევზის კულტურა ასე ვთქვა ანუ ჩვენ სამზარეულოში თევზის კერძები ბევრი არ არის და ზან უცნაურია როდესაც და კიდევ გაარის ისიც უცნაური ხო შენ თუ გაქვს ამისი ახსნა რაღაცა თუ გიფიქრე ამაზე მაინდა მაინც ახალ წეს უნდა ან გოზინა გუში მინდო იმიტომ რომ რიტუალურებია რა მე ამაზე ჩემი ესეთი აზრი მაქვს იგივე ჩაკაფულიც სუფთა რიტუალური კერძია აი წმინდა წყლის რიტუალური კერძია ეს არის რიტუალი რელიგიური რიტუალი არაქრისტიანული უფრო ძველი გონებ წარმართული ო არ ვიცი წარმართული თუ კიდე იქით და თუნდაც რიტუალურია და ამას თავისი ხიბლი და პეტი აქვს და ეს მომწონს მე ამ კერძებს ალბათ იმიტომაც უფრო ბევრად გემრიელი იყო იშვიათად კეთდება აი მე მაგალითად ხა გავამჟღავნებ ერთ ამბავს მაგას მოვაყოლებ სამწუხაროდ ამეგძალა ის რაც ყველაზე მეტად მიყვარდა ეს არის ლობიო რაღაც სახსრების პრობლემა მაქვს და ამეგზალა ლობიო. და მე მივხვდი რა არის ლობიო. მივხვდი რატო დაიყრო ლობიო სოფლიო. ლობიოს არში. წელიწადში ერთხელ ჭამრობ, არ შემიძლია რომ არ გავსინჯო, შეჭამო და თქვენც მოგიწოდეთ, ვისაც გიყვართ ლობიო, ხშირად არ ჭამოთ. ეს არის სასწაული. და როგორ ამზადებ? ანუ აი ეს ერთხელ როცა წელიწადში გასინჯო, ერთხელ წელიწადში როცა გასინჯო ლობიოს მივხვდები თუ რა რასაოცრება ლობიო და ლობიო ჩემთვის გახდა რიტუალური კერძი. ლობიო ჩემთვის გახდა რიტუალური კერძი და რაღაცა ეს ამაქვს ეს ლობიო საცილად და ლოცულობ ხოლმე. ნაუცება ჩემთვის ამზადებ ხოლმე. კი. გონის ლობიო სიყვარული 90. ეხლა ვიყავი რაჭაში. აი ეხლა ვიყავი რაჭაში ერთი კვირის წინ 10 დღის წინ და ნუ რაჭული ლობიო რაჭული ლორით. ოხ მოდი ჩარშენ ვიყავი რაჭაში და ვერ ვიშოვნეთ ლორი. გაჩნია რა დროს იყავი? ვიყავი აი ამ დროს ზუსტად. ამ დროს ჯერ არ არის. ან ძველიც ანუ როდისაა წავიდა გვიან და ეგეც რიტუალურია. აჰა. ცოტა გვიან იკლება და მე რიცხება შებოლო. კარგი ირაკლი? ირაკლი რა ხდება ჩვენს თავს? ფანაშო ძალიან საინტერესო კერძი აღმოვაჩინე იმაში ვარძიაში ვიყავ და იქ ერთი ძალიან საინტერესო ოჯახია რაღაც პატარა ეს აქვს სასტუმრო სახლის სასტუმრო და ამკაც მეუღლე თირები ქვია ამ სასტუმროს ფანაშო ძალიან სასიამოვნო ადგილია საინტერესო და მეუღლე ამზადებს, მეუღლე ძალიან კარგი ხელი აქვს, ამზადებს, ძალიან გემრიელ საქმეებს და როცა დამაინტერესა გამოვკითხე ძველი ტრადიციული კერძები რა ქონდათ იქ. მომიყო ერთ ძალიან საინტერესო კერძი, რომელიც ცოტა უცნაური იყო ჩემთვის, იმიტომ რომ ინგრედიენტები არის ქათამი, მათი ცნობილი ძალიან ისეთ ცხიმიანი араჟანი და ტარხუნა და პიტნა და ზევიდან აწურავენ ლიმონს ამას ყველაფერს და ესეთი უცნაური იყო ხო აი იმ გარემოსთან ესეთ ვარძიის გარშემო ხო ქათამი იწვება ძალიან უცე სწრაფად ქათამი იწვება араჟანი დუღდება მე ამ შემწვარ ქათამს აწყობენ ამ араჟანში და მე ამას გადმოდგავენ ცეცხლიდან აი ცხელს გადმოდგავენ ცეცხლიდან ზევიდან ტარხუნას და პიტნას ადამიან და აწურავენ ლიმონს და ახურავენ თავს და ეს მე ნაღები ფრანგები ფრანგები ოკე ნაღები პლატარა მაგრამ араჟანი სადაც რეკლამის პროდუქტია ყველა ძალიან მალე დაუბრუნდებით ძალიან გემრიელი საუბრი
მეტი. მოკლედ, ორივემ ახსენეთ ბებიები. Nino არ უხსენებია, მაგრამ Nino-ს აქვს ტექსტებში ნახსენები, რომ კულინარიასთან ბებია მიიყო, ანა ეს ხელ ჩაგიდებდა. Და მე ინტერესებს რამდენად მნიშვნელოვანია, აი სწორ ტრადიციებზე საუბრობდით აქამდე. ოჯახის მიერ გადაცემული რაღაც კულინარიული ტრადიცია. Nino. Შეიძლება შემთხვევაში ქშტამპავს, შეიძლება შემთხვევაში პირიქით გვეხმარება იმასში, რომ უფრო შევიდეთ კულინარიაში. Ხო, ალბათ ესე უბრალოდ მე როდესაც ბებიასთან ცხოვრობდი და ბაბუასთან, მაშინ სრულად არ მაინტერესებდა კულინარია. Და როდესაც ახლა როც მჭირდება ვურეკავ ბებოს და აბა შე რო რაღაც ბაჟე იცი. ანუ შეიძლებოდა ღურმის სიმადლობა. ეს ინტერესი მაშინ გამომემჟღავნებინა და რაღაცა მართლა ბევრი რამე მესწავლა, მაგრამ სამწუხაროდ ესე მოხდა, რომ ეხა სრულიად ესე ვარ, რა ქვია, ტელეფონის და ინტერნეტის იმედად. ანუ ჩემთვის ეს Nino ყავს სამი შვილი, ანუ შენი დამოკიდებულება შვილად. რა უყვართ ყველაზე მეტად თქვა? რა უყვართ? არ ვიცი, იცი რა არის, სხვა შეიძლება მე სულ ვცდილობ, რომ გავაკეთოს მარტო ქართული სამზარეულო, არა, თქო იტალიური, ნუ რაღაცა კალცონე, პასტა, რაღაც რაღაც. მაგრამ მაინც ამინც არ მოსწონთ, იცი? მაინც რაღაცა უფრო ეტყობა ეს რეცეპტორები ესე აქვს ქართულად აწყობილი თუ რა არის, მაგრამ მე არ ვიცი. ქართულად აწყობილი რეცეპტორები რა კარგი ჭრეს. მაგრამ ხო ეგეთები არიან სიახლესთან წრალად არიან ძირითადად. პატარები უფრო. ალბათ არ უნდა უთხათ, რომ იტალიურია და კალსონე არის. რა უბრალოდ უთხარ, თუ აი გამაქ ხელ, გამაქ ხელ გავაკეთე. კალსონე კიდე მოძა. ხო, ერთად კეთებისას სანელებელი, ნუ ძალიან უცხოა მაგ თვის და არ შეჭამენ უბრალოდ. აი ამ ახალი გემოების აღმოჩენაში, ბავშვობიდან უნდა დაიწყოს თქვენ. რაც შეიძლება მეტი ახალი გემო უნდა გაიგოს ბავშვმა. ხო, მე მგონი ისევე როგორც რაც შეიძლება მეტი ლიტერატურული ნაწარმოები და სხვადასხვა მიმართულების მუსიკაში, სხვადასხვა. მე თვითონ ერკვევა, თვითონ ირჩევს თავის გზას ადამიანი. და ბევრი ბოსტნეული უნდა ჭამოს. ბევრი ბოსტნეული უნდა ჭამოს. აი მაგალითად ქარი ახსენე ხო, შენ ქარი არ უყვართ. ჩემში პატარა შვილიც ასე იყო, თუმცა როცა გაუკეთე ჩემებური კუსკუსი ჩემებურად, იქ ქარი არის ბევრი. და თითქმის ყოველ დილას ხავს კუსკუსი მინდა. როგორი არის ქარი ამბობ. როზე იქნი ზეთიც არის, რომელსაც არ ჭამს ისე. ხო, მე ყველა დედას დაინტერესებთ ხა როგორია შენებული კუსკუსი. ხო, ამისთვის ყველა დედა ვისაც დაინტერესებს იმ დედებმა უნდა შეიძინონ ციგნი. მაგრამ როგორი პოლონეთში გამოდის? არა, სხვა ციგნი. რა შეიძლება ბებიებს? ხო, მართალი ხარ, ბებიები, არა, ჩემთვისაც ასე იყო, ეს ის ხალხია, რომელმაც პირველად მაზი არა, ასე ვთქვათ, გემოს სამყაროს და ამ ხელოვნებას. მე სამწუხაროდ არც ერთ ცოცხალი აღარ მყავს, ნინო ბედნიერია, რომ შეუძლია დაურეკოს ტელეფონი და უპასუხოს. მაგრამ ამის ამ დანაკლისის შესავსებად ასეთი იდეა გაგვიჩნდა ჩვენ, კიდევ ერთ ციგნზე მოვყვები, მაშინ რომელსაც ვაპირებთ და უკვე საკმაოდ დიდი ხანია მზადებაში, იმიტომ რომ რთული აღმოჩნდა, მე უფრო მარტივი მეგონა, მაგრამ ისიდან გადმობადდი ლიტერატურაში ხო? არა, ორივეში ვარ. ეს არის იდეა იყო ასეთი, აი სწორედ ბებიებიდან გამომდინარე. ყველას გვაქვს სახლში სამზარეულოს რეული, ხო? კი. უმრავლესობას. აი ეს რეული, რომელსაც ლაქები აქვს, აქ რაღაცა ცხიმის ლაგა ვანილის სუნი ასდის, ცოტა მოკეცილია ხელით რაღაცა სტაკანი წერია, რაღაცა ზგუშონი მალაკო, აი ესეთი ძემებით, ხო? უცნაური სიტყვები. მაგრამ ეს არის შედევრები. ეს არის შედევრები, რეცეპტი, ეს არის კულინარიის შედევრები. იქ არის შენახული მართლა შედევრები, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რეული შევაგროვეთ ჩემს გარშემო, მეგობრებს, ნაცნობებს, თხოვე თავიანთ ბებიებს, დედებს რეულები მოგცეს, ვაქსეროქსეთ და დავამუშავეთ ძალიან ბევრი რეცეპტი. ბევრი მეორდება, მაგრამ ბევრი ისეთია, რომელსაც დღეს ვერ აღმოაჩენ ვერსად. აი ის დრო იმით იყო საინტერესო, რომ უმრავლესობა ოჯახებში ფაქტიურად იყო პატარა რესტორნები, იმიტომ რომ რა ვიცი, მე ჩემ ვაწვილობაში ასე ვთქვათ, რომ მახსოვს დაბადების დღეებზე როგორი კულინარიული დღესასწაულები იყო, რომლებიც სახში მზადდებოდა, ის კვერძებით ხო ძირითადად სახში მზადდებოდა. იგივე ფხალი ერთ ოჯახში
ერთ იმავე ფხალს. სხვა გემო ქონდა მეორე ჯახი, სხვა გემო და იყო ოჯახები, სადაც ისეთი უგემური იყო, ერთ იმავე ინგრედიენტები დაკეთებული. ვერ წარმომედგინე, როგორ შეიძლება გააფუჭო. ხო, აი როგორ შეიძლება გააფუჭო. ის ერთ და იმავე ინგრედიენტებით გაკეთებული, ხო? მოკლედ აი ესე ციგნს გამოვცემთ, რომელსაც ერქმევა ჩანაწერები სამზარეულოს რეულიდან, რეულში. სადაც იქნება თამოყრილი აი ეს ჩვენი საზრით კულინარიული მარგალიტები და შედევრები. ლექსიკა არ იცვლება, ხო? წარსულიდან. არა, აი ეგ იყო ერთ-ერთი ყველაზე რთული საკითხი, ლექსიკა. მე მინდოდა რომ დამეტოვებინა ავთენტური ენა. იმიტომ რომ სასაცილოა ყველაფერს თავიდანვე, მაგრამ მერე ბევრმა გამოცდილმა გამომცემელმა, მეგობარმა, ლიტერატორმა მირჩია, რომ ჯობია კონდეს ერთი სტილის ენა იყოს, წიგნს კონდეს ერთი სტილის ენა. იმისთვის რომ იოლი იყოს რეცეპტების საქმე და არ არის სწორი ბარბარიზმების წიგნში შეტანა, იმიტომ რომ ეს არ არის წიგნი ბარბარიზმებზე, ეს არის წიგნი კულინარიაზე. ხო, თუმცა შეიძლება იქ რაღაცა მაგალითის მოიყვანო, არა? ხო, დიზაინის თვალსაზრისით შეიძლება იყოს ერთ-ერთი დაუშვათ ერთი ფურცელი დიზაინი. ნუ ისეთი რაღაცები ხდება იქ, რომ შეიძლება გაგიზდე. ჩვენ შემთხვევაში მთლიან პროცესს აღწერენ ხოლმე. თუ როგორ უნდა ურიო? ხო, რამდენი წუთი უნდა? სხვადასხვა უნდა ურიო. ხო, სხვადასხვა ტიპის არის. ნუ ძალიან საინტერესოა, რა მართლა ძალიან საინტერესოა იმ პროცესში რომელი, იმიტომ სადღაც მივიდოდა და უშოთ რაღაც ქალბატონი ნინო რაღაც უფრაზე აღმოჩნდებოდა რაღაც მაყვალასთან და გასინჯავდა იქ ხაჭაპურს და უიმე მაყვალა ერთი შენი ხაჭაპური როგორ და იქვე წერდა ხო და ეტყობა ამას რომ იქვე წერია იმიტომ რომ ხელსახოცზე ხო ხელსახოცი ძდევს იქ რაღაც ნაგლეჯი ცალკეული და მოკლედ შედევრებია მართლა შედევრებია მაგალითად ეგეთი ის იყო ნამცვალი პოლ რობსონი ერქვა. პოლ რობსონი იყო ასეთი ტიპი, ხო? რომელიც იყო შავკანიანი და იმის გამო მუქი იყო ნამდვილად. პოლ რობსონი ერქვა და მე რაღაც რეულებში ეს პოლ რობსონი გადაიქცა პოლი რობსონი. პოლი რობსონი, პოლი რობზონი. და რაღაცები ხდება იქ ის სახელს ფორმასაც და მოკლედ მაგარი რეულებია ძალიან. და ძალიან მაგარი ციგნი გამოვა. მომინდა რომ ციგნი მქონდეს. რა ეტაპზე ახლა ეგ ციგნი? ციგნი არის დამუშავების ეტაპზე სამწუხაროდ. ანუ ორ ციგზე დროა. დიზაინი გვაქვს, ვიცით. ხო. დიზაინი ვიცით როგორი იქნება. ჩემი დიშვილი არის სხვა შორის ამ ციგნის დიზაინერი და ძალიან საინტერესო დაკეთებს და კიდევ ანუ მე მუშაობთ ამ ციგნზე. ჩვენ გვაქვს პატარა გამომცემლობა, რომელიც გამოსცემს კულინარიულ წიგნებს და გამოცემლობის სახელია გებჟალია პაბლიშინგი, გამოცემლობა გებჟალია და ვუშავ კონკრეტულად კულინარიულ წიგნებზე, ეს არის პატარა საოჯახო, ასე ვთქვათ, ბიზნესია, მცირე. და რა გაქვთ გამოცემული, ანუ არ მინახავს. აი ხა დავიწყეთ. გებჟა, აა, გასაგებია. ერთი წელიწადია, ჩვენ წელიწად ნახევარია დავიწყეთ და ეს წიგნიც ქართულად შეკმაზული წერილებით, რომელს პოლონეთზე საუბრობდით, ესეც ქართულენაზე ამ გამომცემლობით გამოვა. ჩანაწერები სამზარეულოს რეულში ესეც ამ გამომცემლობით გამოვა და კიდე ვაპირებთ ეხლა ვმუშაობთ ორ წიგნზე, რომელიც ჩემი ავტორობის არ არის, ძალიან ცნობილი საინტერესო კულინარია ინგლისელი. ორი წიგნის გაკეთება გვინდა პასტაზე და სენდვიჩებზე. ეხა ცოტა ხანი თქვენი ყურადღება აქეთნა მოვაფოთ, იმიტომ რომ ირაკლი მისეთი ხელსაწყოები გამოიღო. რასაპირებს არ ვიცი. ხო, რასაპირებს ეს ხილი. ნეკნები, თითქმის სათარი, მაგრამ მაინც რაღაც ისე არ მომწონს მე როგორც მინდა რომ იყოს და ამიტომ ცოტას ეხა მე ამას აფაზე დავამთავრებ სამ დროშის რო ჩავეტიოთ და ანუ უფრო შებრაწავ ტაფაზე? ხო, უფრო შებრაწავ ტაფში დავაკარამელიზებო კარგად მისე ამ ყველაფრის გემს. აი შენამაცალე ეს. ხო, არა, მოხერხებულად. უი, კიდე შეცდომა დაუშვა. ანუ ღუმელიდან გამოსული, ეხო გადავიდა უკვე ტაფაზე. ტაფაზე და ცოტა ტაფს მოვასხავ
А, კიდე უნდა დავამატოთ ეს. აი ამ ხელა რაღაცა. ეს ნამდვილი იმპროვიზაციის ზეინი გვაქვს. Ამოდი მე ამასობაში გადავცემ ჩვენ სტუმრებს ლატრუფის მოსატოებს, სადაც შეგიძლიათ დააგემოვნოთ ირაკლის მომზადებული კერძები თქვენს ახლობელ ადამიანთან ერთად და მოკეთე ირაკლი პირადად მოგემსახურებათ, როგორც ესე ყველა სპირდება ხოლმე ყველა ჩვენ სტუმარს. რამე უნდა წამოვიღოთ რაღაცა ჰომეიდ ჭაჭა ან რაღაცა გასაცვლელად. აგა ხასიათი მოიტანეთ კარგი. და მაინც მოგიყვანთ ხასიათი. კარგი. მადლობა და საჭე. შენ ძალიან ნუ გაგიჟდები ხოლმე ზუსტასო. სასმელი. თუნდაც აი გვინდა და კერძის შეხამება. ხო არ არის აი. ძერა რაც საათიც მუშაობთ ხოლმე რაღაც ეს ნაწილიც. ე როგორ შევხამოთ კერძს ხუინო? ან ჭაჭა არა, მაგრამ ეს არ იქნება უბრო ხოგემნებ ეს არის საავტორო წიგნია რა. ეს ამ წიგნს არ აქვს პრეტენზია არც კულინარიულ საფუძვლების ახსნაზე და არც კულინარიაში პროფესიონალიზმზე და არც ქართული კულინარიის, ასე ვთქვათ, გაცნობაზე, ქართული ტრადიციული კულინარიის გაცნობაზე ჩვენი უცხოელი მეგობრებისთვის. ეს არის საავტორო წიგნი, ჩემი საავტორო წიგნია. მე შევეცდები უბრალოდ ჩემი თვალით და სუნით და გემოთი აღმული საქართველო აჩვენო ჩემ მეგობრებს. ცოტა ხნის წინ აღმოაჩინე წიგნი, აქაც ჰქონდა ერთ-ერთ ხუთშაბათს იყო დეტექტიური ხაზი კულინარიულ წიგნში და მე მოუძებნე და თუნი ყოფილა ძალიან ბევრი კულინარიული წიგნი, სადაც ვითარდება სხვა ისტორია და ამ ისტორიის გავლით გაცნობს კულინარიას და ძალიან მაინტერესებს თქვენი წიგნი და როდის გამოვა აი ნახოთ ქართულად მომავალ წელს ან 2015-ის დასაწყისში. პოლონურად უნდა გამოვიდეს იმედი მაქვს ზაფხულში, მომავალი წლის ან შემოდგომაზე. Soft Eject-ის ბოლო ალბომი, ანუ იგივე შემადგენლობით ჩაიწერა თუ არა, შემადგენლობა იგივე არ არის. სამწუხაროდ ძალიან პოპულარული იყო ეს ჯგუფი და თითქოს ერთი პერიოდი გაქრა. აი მეც ბოლო ალბომის შესახებ არაფერი არ ვიცი. როგორ მეხამუშება ხოლმე რომ მეუნევით ჩემი ბავშვებს, იმიტომ რომ ასე დაუბერდი? ნუ ანუ თქვენი ბავშვებისაც. ხო, არა, შემოადგენლობა სამწუხაროდ სხვა არის. პრინციპში ძველი შემოადგენლობიდან მე ვარ მხოლოდ და კიდე მონაწილეობს ძალიან ბევრი საინტერესო ნიჭიერი ადამიანი. სანდრო სულაქველიძე მაგალითად დრამზეა. ბექა ჯაფარიძე პროდიუსერია თან ავტორია რამდენიმე ბევრი სიმღერის, მათ შორის არანჟირების ავტორია. მე მგონი საინტერესო ნამუშევარია. ახლა კლიპს ხო არ ვიხილავთ ახლა მომავალში? ერთი კლიპი გავაკეთე მე თვითონ. გავერთე და რაღაც მე შევხედე მომეწონა და ამიტომ YouTube-ზე დავდე. ამ ალბომიდან ერთ-ერთ სიმღერაზე Simple Song ქვია სიმღერას. იმიტომ Soft Eject-ის კლიპები მართლაც ბავშვების საყვარელი ვიდეოებია. და ახალ ალბომზე ჯერ ეს უახალია 7 თვის წინ დავამთავრეთ და დავდეთ და იდეები არის უბრალოდ ჯერ რა თქმა უნდა არ მაქვს დაწყებული. ჯერ ადრე. გებჟალია ფაბლიშინგი. გებჟალია ფაბლიშინგი პარალელურად მომსახურებს მაგალითად ახეთი ახდოთ. ირაკლი. აუ. გებჟალია ფაბლიშინგში არ გინდა წიგნის გამოქვეყნება. ფაბრიჩნი? გამომცემლობა გებჟალიაში. რა ხდება აბა, შენი რეცეპტი? გახდება და ერთი თითქმის, თითქმის კი არა, დამთავდა, მეორეს დამთავდა, მესამეს დამთავდა და ეხლა დესერტს ცოტას დავამთავრებ და შემიძლია გისურვოთ ბონ აპეტი. და შეგვიძლია მეგონი მეტად მაგრამ შევახსენოთ ალბათ მაყურებელს, ხო? რა გავაკეთეთ? მიდი აბა შენ რა გააკეთე ყველაფერი? დედედედან. ეხა თავი იბძენი როგორც გამოცდაზე, ხო? ეხა მე რო მანქანა მოვიყო. უნდა გავიყო. უნდა გავიყო დანაბრად. აჰ. ხენ მოიგეთ ისე ჩუმად გადაადო რომ შანსი ამ მაკა ესე გავიგე ჩემი გამოსწი შაბარების დრო დადგა. ესე იგი ჩვენ გავაკეთეთ ესეთი
პიურეს მაგვარი რაღაცა მასა, რომელშიც ირლანდიური უკვე არ მომეწონა. უკვე ერთი მინუსი გაქვს. რას ნიშნავს მასა ირაკლი? Ახო, მართალია. მე ცოტა იმათ ვიძენი თავი, რომ გაგაცნობთ. მართალია, მაპატიებს, რომ ჩავიწერი უკვე. ორი მასშტაბებელია. გამოსცეს ორი კაცი იმარეს, მე ასისტენტი ვარ ირაკლის, მიდი. კარკი, მაშინ ესე იგი, ჩვენ გავაკეთეთ ყველაზე გემრიელად მოხარშული კარტოფილი, რომელსაც აურიეთ, ყველი, ლამაზი ციცაკა, ირაკლის თქმის არ იყოს გემრიელი ციცაკა, აურიეთ ლორი, კიდერები აურიეთ, მწვანილები, პომიდორი. Omdri sousi, ეს ყველაფერი ღუმელში გამოვაცხვეთ და შემდეგ ეს გამოვიდა რომ არის გარნირი ჩვენი დღის მთავარი კერძის, ეს არის ღორის ნეკნები, თაფლის და კეჩუპის სოუსი. Და სოიოს სოუსი. Албат მოტკბო მოცხარო სოუსი გამოდის, ხო? მე მგონი მაინც ჯობდა ირაკლის აეხსნა მე რაღაც. მე სადღაც კერძის აღწერა და ღვინის აღწერა გავს ჰაიკუს ან ჰოკუსის. იაპონურ პოეზიას ისე. ცალკე ხელოვნება ამ გონი. ასე რომ მაკას პირველი მცდელობთ. მაკას ნიშანი. აი ისე ნდობილი ვიყავი, რომ აღარ ვუსმენდი ბოდიშ შენთან, იმიტომ რომ ჩემს ფიქრებში ვიყავი გაქთული ნაყინი, ვანილის მინდოდა და მომიტანეს მაკწვის და ვანილის. აუ. მაგრამ ხო. აგაუშოს. შენ ხო ყველაფერი ლამაზად ახსენე. აჰა. ყოჩახ. მაგრამ ახსენე ეს ხო? კი ბატონო. Так, დატენე, შენი გაკეთებულია და შეგიძლია ახსნა. იტყუები არ არის ჩემი გაკეთებული, მაგრამ ახსენე. მე მაინც გისმენდი ყურადღებით. მოკლედ, ტაფაზე ვყრით იმდენ შაქარს, რომ დაფაროს ტაფის ძირი, შემდეგ ვაგდებთ დაახლოებით 70 გრამ კარაქს, მაგრამ ესეც ალბათ ტაფის ზომაზე არის დამოკიდებული. შემდეგ ვაწყობთ დაახლოებით 6 ცალ დაჭრილ კომშს და ვაკარამელიზებთ, როგორც ირაკლი ამბობს. მოდი, პროფესიულად ახსნა. 6 ცალი არა, იმის და მიხედვით, რომ აი დატკეპნილი იყოს კარგად ტაფარო. ტაფის ზომაზე არის დამოკიდებული, თქო, წინ ხო თქვი? ეს ტაფა არ მეხამუშია, რა, იმის სხვა სინონიმი არა აქვს. ტაფა. ტაფა, სასწორებს ტაფა. ხო. მე მე შევძეთ ღუმელ, არა, მე ცეცხლზე დავდგით, დავაკარამელიზეთ ეს კომში, მე ფენოვანი ცომი გავშალეთ ტაფის რადიუსი კი არა და ტაფის ზომაზე და გადავაფარეთ კომშს და შევდგით ღუმელში 180 დაკვირებული ვარ. შევდგით ღუმელში მეთქი რომ ვიტყვი და სამი ვერთად. ჰოპ. ეს იმპონჯე სერიალში როდ ეს ზარი რო რეკავს ხოლმე კარზე და ყველა რო იყურებს. და ნახევარი საათი დაახლოებით ღუმელში ეროტიკა ქონდა. ღუმელში კომში და ეროტიკას ეხლა უნდა ეროტიკა მე მგონი სექსი ქონდა პირდაპირ ღუმელში იყო სექსი და ეროტიკა რომ გამოვიდა მერე უნდა მთელი ამბა და კიდე გავქენით კიდე რავქენდი სპიცა გავაკეთეთ მაგრამ მე მგონი აი ნინომ როგორ გადაიღო ეს შენი და ჩვენი ერთობლივი შემოქმედება აი ეს გავრიეთ ჩვენი თავიც ამას დავთვალიერებ ჩვენ კი მანამდე გავშლით სუფრას და მერე უკვე სტუმრებს მოუხმობთ მეტრო მოგეხმაროთ სუფრის გაშლაში შეიძლება. კი ბატონო. ფოტო მაინც. თავი რა არ შეიძლება. სტუმრად. ეს ავაფრი არ გვაქვს ნერა სამაზად მასში რო არ ჩემს ფილმებში. ხეთო. ეჭა. აი. თუნ კერძი ფარტო. ერთი ჩიქნება. აჰა. ვანი. შენ ამის გაკეთება გინდა და ალბათ. ხო, ხო, მოიწე. არა, გაუშვი ერთი. შენ გაუშვი? ამე ხა სამ განათებაზე რაც გაძლევილი იყო. მაგრამ ამ ფოტოს გვაქვს ჩვენს Facebook-ზე. ფოტოგრაფის მოხდებას. აა მე აი ამ სიგანაში Facebook-ი აი დიდი მიქსერი, ასე რომ შეგიძლიათ რეცეპტებთან ერთად ნახოთ ეს გადასაარევი ფოტოები. ვაი, მე კიდე რამ დაგეჭა ხე. აუ, ეს უნდა შევადარო ისიც ამ იმიტომ რომ არა ეს იყო სანამ გამოცხვებოდა რომ გამოცხვა მოდი მაყურებელსაც ვაჩვენოთ იმიტომ რომ ეს არის სანამ გამოცხვებოდა აჰა ნუ გამოცხვა იმას ახლა გადავწერ მანდი აი აქინა არა ის ხშირად მართლა ის აბსტრაქციონისტის ნახატებს გავს ეს კერძები უფს ვანი, აი, ირაკლი დავამთავროთ. ახაც შენ ხარ? მადათ. უი, ირაკლი. ბამ. ცეცი ირაკლი. კეთილი.
ახლა გო ჩვენ სტუმრებს აგა სუფასთან გადავინაცვლე. მაყურებელს კი მინდა უთხრა. მაყურებელსაც ვიტყვით უკვე. რომ ჩვენ 12 საათზე დავბრუნდებით, გთხოვთ, თვალ 12 საათზე ისევ გვიყურეთ. ნახვამდის. ნახვამდის.